ამ პირის თემებს შორის თქვენთვის გამოვარჩიეთ სეკურიტიზაციის თემა. დაგაბნევთ ან დაგაფრთხობთ, ბევრისთვის შესაძლოა ახალმა თემამ, უბრალოდ ფინანსურმა ინსტრუმენტმა, რომელიც სწორი და ადეკვატური დანიშნულებით გამოყენებით ძალიან სასარგებლო ამბავია, როგორც კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის, ასევე კომპანიების მიმდინარე ლიკვიდობის ზრდისთვის. სწორედ ამისთვის Galt Taggart-მა USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამის მხარდაჭერით საქართველოში სეკურიტიზაციის განვითარების შესახებ კვლევის შედეგებიც წარმოადგინა. კვლევა მოიცავს სეკურიტიზაციის განვითარების ტენდენციებს როგორც განვითარებულ, ისე განვითარებად ქვეყნებში და ამ ანალიზის საფუძველზე განიხილავს სეკურიტიზაციის პერსპექტივებს საქართველოში. BMG არ დასჯერდა მხოლოდ ამ კვლევის შედეგების პრეზენტირების გაშუქებას და სტუდიაში მოვიწვიეთ და ჩავწერეთ ინტერვიუ სეკურიტიზაციის თემაზე კვლევის თანაავტორებთან, Galt Taggart-ის გუნდის წევრები თათია მამრიკიშვილი და ასევე ჩვენთან ერთად გახლდათ თამთა გორდაძე. ერთად ნახოთ ეს ინტერვიუ. საუმშვიდობისა თათია თამთა, დიდი მადლობა მომზადებისთვის. დავიწყოთ ბაზისურით, მაინც რას ნიშნავს სეკურიტიზაცია, აუხსნათ ჩემთვისაც სასარგებლო იქნებოდა მთელი საქმიანი საზოგადოებისთვის, რას ნიშნავს სეკურიტიზაცია და რასარგებელი მოაქვს მას. მადლობა გიორგი, მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ეს კვლევა USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამის მხარდაჭერით განხორციელდა და ჩვენთვის Galt Taggart-ისთვის დიდი პატივია USAID-თან და სხვა დონორებთან თანამშრომლობა, განსაკუთრებით კაპიტალის ბაზრის განვითარების თვალსაზრისით. რა შეეხება სეკურიტიზაციას, სეკურიტიზაცია ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ეხმარება კომპანიას მომავალში მისაღები ფულადი ნაკადების მონეტიზაცია მოახდინოს დღეს. ანუ უფრო მარტივად რომ ავხსნათ, კომპანიას რომელსაც აქვს ეგრეთ წოდებული cash generating აქტივები, ანუ აქტივები რომლებიც აგენერირებენ სტაბილურად ფულად ნაკადებს, შეუძლია სხვა თქვათ აქ ჩართული მხარეების დახმარებით გამოუშვას ამ აქტივებით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდი და მოიზიდოს რესურსი. ანუ ყველაზე მარტივად პირობითად რომ ავხსნათ, ფინანსური ინსტიტუტი, მაგალითად ბანკი, რომელსაც აქვს ჰიპოთეკური შესახებით უზრუნველყოფილი პორტფელი, შეუძლია ეს პორტფელი გადაიტანოს ცალკეულ ერთეულში, რომელიც დაეხმარება ამ პორტფელით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდის გამოშვებაში და ამით ფინანსური რესურსის მოზიდვაში. ანუ მიიღოს ის ფინანსური რესურსი დღეს, რაც იდეაში მისაღები აქვს X დროის განმავლობაში. მაშინ ესეთი კითხვა, თამთა, ინსტიტუციონალიზაციის ნაწილზე რო გადავიდეთ, რა ეტაპზეა სეკურიტიზაციის თემა ჯამში დღეს საქართველოში, რა სტატუსი შეიძლება მიუყენოთ მას? ამ შემთხვევაში მე გულისხმობ მის სტატუსკვოსაც, განვითარებასაც და იყო თუ არა თავის დროზე რაიმე ტიპის შემაფერხებელი სეკურიტიზაციის განვითარების თვალსაზრისით საქართველოში. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ მოგზანებისთვის. გიპასუხებთ, მადლობა კითხვისთვის. სეკურიტიზაციის სტატუსი ძალიან მოკლედ რომ ავხსნათ, არის საწყის ეტაპზე. თუმცა ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის უკვე გადადგმული იმისთვის, რომ სეკურიტიზაცია მომავალში განვითარდეს. პირველი ეს ნაბიჯი არის საკანონმდებლო ჩარჩო. აქ რომ ავხსნათ რა სტატუსია საკანონმდებლო ჩარჩოსთან დაკავშირებით, მოკლედ უნდა შევეხო იმასაც, რომ ორი ძირითადი ტიპის სეკურიტიზაცია არსებობს ბაზარზე, ეგრეთ წოდებული true sale, ან ტრადიციული სეკურიტიზაცია და მეორე ეგრეთ წოდებული სინთეტიკური სეკურიტიზაცია. ეს რაღაც მთავარი განმასხვავებელი ფაქტორები არის ამ ორივე ტიპში, ის გამოც ჩვენთან ცალცალკე კეთდება საკანონმდებლო ჩარჩოები ორივე მიმართულებით. რაც შეეხება სინთეტიკურ სეკურიტიზაციას და covered bond-ების თემას, რისთვისაც გამოიყენება ეს სინთეტიკური სეკურიტიზაცია, ამ მიმართულებით უფრო ადრე დაიწყო მუშაობა და 2022 წლის ბოლოს უკვე საკანონმდებლო ჩარჩო მივიღეთ. და როგორც ვიცით, კვლევის ფარგლებში როგორც გამოვლინდა, უკვე ფინანსური ინსტიტუტები მუშაობენ ამ მიმართულებით სეკურიტიზაციის გაკეთებაზე. ნიშნავს თუ არა ეს, რომ უკაცრავად რომ გაწყვეტინებ, რომ ტრადიციულზე ჯერ საკანონმდებლო ჩარჩო არ გვაქვს? ტრადიციულზეც გეტყვით, ტრადიციულზე. ან რა ნორმატიული ბაზა გქონდი, ესე ვიკითხე. საკანონმდებლო ჩარჩო, აი სულ ახლა ხანს 2023 წლის გასული წლის ბოლოს მივიღეთ, თუმცა გარკვეულ დამაზუსტებელ ნორმატიულ აქტებზე კვლავ მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ფიქრობთ, რომ უახლოესი თვეების განმავლობაში ესეც დასრულდება და თათია, ნორმატიული აქტები, რომელიც საჭიროებს სეკურიტიზაციის ამ ტრადიციული ჩარჩოს შევსებას, ეს იქნება ისევ საკანონმდებლო დონეზე გასაწერი თუ თქვათ ეროვნული ბანკის ნორმატიული აქტებით ან იგივე ფინანსთა სამინისტროს ჩართულობით შეიძლება მოგვარდეს?
ჩვენ ინფორმაციით ამ ეტაპზე ეროვნული ბანკის მიმართულებით მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. უკაცრად გაგაცხოთინეთ და გავაგრძელოთ საუბარი შემოფერხებულ ფაქტორებზე, თუ კი რაიმე არსებობდა და დავაგვიანეთ თუ არა ზოგადად ამ მიმართულებით. დაგვიანებული ნამდვილად არაფერი არ არის და ყველაფერი საუკეთესო წინ არის, ესეც ვიტყოდი. რაც შეეხება შემოფერხებელ ფაქტორებს, ჩვენი კვლევის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც იყო, რომ შემოფერხებელი ფაქტორები გამოგვევლინა, აი მთავარ შემოფერხებელ ფაქტორებს აღნიშნავ. ერთი ის იყო თვითონ პროდუქტის ცნობადობის ნაკლებობა, ნუ რომ გავესაუბრეთ პოტენციურ მოთამაშეებს ბაზარზე, აღმოჩნდა, რომ დიდი ცოდნა ამასთან დაკავშირებით არ არის და ეს გასაკვირიც არ არის, იმიტომ რომ საკმაოდ რთული და კომპლექსური პროდუქტია. ამასთან ერთად ყველაზე ერთ-ერთი მწვავე პრობლემა ვიტყოდი, რაც ყველაზე რთულად მოსაგვარებელი შეიძლება იყოს, არის ინსტიტუციონალური ინვესტორების ნაკლებობა. ანუ ეს პროდუქტი მათთვის არის ძირითადად მაინც განკუთვნილი და ბაზარზე მრავლად სამწუხაროდ ისინი არ ყავს. შესაბამისად, ესეც ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორია. მე სულ პროდუქტიც უნდა გქონდეს, რომ ისინიც გაშნენ. ერთი ერთია. თათია, გამომდინარე იქიდან, რომ თამთონ თავარი მოტო თქვა, რომ საუკეთესო ყველაფერი წინ არის. და ეს შენი რო ჩაეწერა ჩვენს დღევანდელ ინტერვიუში, მე მაინტერესებს გამოცდილება, საუკეთესო პრაქტიკა ეგრეთ წოდებული, მით უმეტეს როცა ყავს ამ თემაში ისეთი არაჩვეულებრივი მრჩევლები და ხარდაჭერები, როგორც USAID-ის პროგრამა. რას ვხედავთ ამ კუთხით, რამდენად გათვალისწინებულია ეს პრაქტიკა და ასახული არის თუ არა უკვე არსებულში ან სამომავლო კონსულტაციებიდან გამომდინარე ქართულ საკანონმდებლო ჩარჩოებში და წესებში? მოდი ცოტა შორიდან დავიწყოთ კერძო თქვენს კითხვაზე პასუხს ზოგადად, ანუ მაყურებლისთვისაც მარტივი გასაგები რომ იყოს, უფრო ანუ რატომ შეიქმნა საერთოდ ეს ინსტრუმენტი, სად შეიქმნა და როგორ განვითარდა და როგორ შეიძლება მერე ამის მორგება ქართულ რეალობაზე. დიახ, დავიწყებ იმით, რომ ეს ინსტრუმენტი შეიქმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში 1970-იან წლებში, როდესაც მთავრობამ გადაწყვიტა სახლის ფლობის წახალისების მიზნით შეექმნა კვაზისამთავრობო სტრუქტურები, რომლებიც ფინანსური ინსტიტუტები, როდესაც გამოუშვებდნენ თქვა თავიანთ ჰიპოთეკურ შესახებ უზრუნველყოფილ ფასიან ქაღალდს, ამას ერთის მხრივ გარანტია, სახელმწიფო გარანტიას აძლევდნენ ეს ინსტიტუტები და მეორის მხრივ ყიდულობდნენ ამ ფასიან ქაღალდებს, რითიც აძლევდნენ ლიკვიდობას ფინანსურ ინსტიტუტებს, იღებდნენ პორტფელის რისკს საკუთარ თავზე და ირიბად ამცირებდნენ შესახებლისთვის ჰიპოთეკური შესხის ხარჯებს. შემდეგ ამ ინსტრუმენტმა უკვე განვითარება სხვა ქვეყნებში სწოვა, მოიცვა სხვა აქტივების კლასებიც და უკვე ყველანაირი ტიპის აქტივებით ხდება სეკურიტიზაცია. ძირითადად მაინც ეს არის სასესხო პორტფელი, იმიტომ რომ შედარებით სტანდარტული და ჰომოგენური აქტივია და მარტივია ადმინისტრირების პროცესი, თუმცა გლობალურად ჩვენი კვლევის ფარგლებშიც გამოჩნდა ბევრი შემთხვევა, როდესაც კორპორატიული სამყაროც, ანუ კომპანიებიც იყენებენ ამ ინსტრუმენტს აქტიურად იმისათვის, რომ მოიძიონ ფინანსური რესურსები. ანუ რომ წაღან ვახსენე, რომ სხვა ქვეყნებშიც განვითარდა ეს ინსტრუმენტი და თქვათ ეს იქნება ევროკავშირი თუ განვითარებადი ქვეყნები, ჩინეთი, იაპონია და ასე შემდეგ. ანუ რომ შევხედოთ, თითქმის ყველგან განვითარების სხვადასხვა გზა ჰპოვა ამ ინსტრუმენტმა. ამერიკის შეერთებულ შტატებში დღესაც იმავე ფუნქციას ასრულებს, სამთავრობო მხარდაჭერით ხდება წახალისება უძრავი ქონების ფლობის. ევროპაში მაგალითად, აი თამთამას აღწენა ეგრეთ წოდებული covered bond-ების თემა, ევროპაში ძირითადად სეკურიტიზაცია გამოიყენება ფინანსური ინსტიტუტების მიერ ცენტრალური ბანკისგან დამატებითი რესურსების მოზიდვის თვალსაზრისით, ანუ თავის ბალანსზე აქვს არსებულ პორტფელს აბამენ ფასიან ქაღალდს, რომელიც შემდეგ მიაქვთ ცენტრალურ ბანკში, როგორც უზრუნველყოფა რესურსის მოსაზიდად. მაგალითად, ჩინეთი იყენებს და განვითარებადი ქვეყნები ამ ინსტრუმენტს, ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტების განსავითარებლად და ასე შემდეგ. ანუ იმის თქმა მინდა საბოლოოდ, რომ რაღაც ესეთი უნიფიცირებული მიდგომა მსოფლიოში, რაღაც best practice არსებობს, ესეთი არ არსებობს. ანუ ყველგან არის თითქოს რაღაცა გარკვეული მიზანი, რასაც ერგება ეს სეკურიტიზაციის ინსტრუმენტი და ამ მიზნის მიღწევა ხდება სეკურიტიზაციის დახმარებით. გასაგებია. თამთა, ჩვენ ინსტიტუციური ინვესტორები ვახსენეთ სრულიად სხვა ჭრილში, როგორც მთავარი დაინტერესებული პირები პროდუქტისა, მაგრამ მოდი მაშინ ავხსნათ, შეიძლება ვინ არიან სეკურიტიზაციის მთავარი ბენეფიციარები და ჯამში ვინ არიან ის დაინტერესებული მხარეები, ვისაც შეუძლია ამ ყველაფრით ისარგებლონ და სიკეთენ ახონ. კი ბატონო, თათიამ როგორც ახსენა, ძირითადად ამ პროდუქტის გლობალურ ბაზარზე მაინც უფრო
ფინანსური ინსტიტუტები სარგებლობენ. ცოტა უფრო გლობალურად და ზოგადად თუ შევხედავთ, ორი მხარე არის ძირითადად დაინტერესებული, ორიგინატორი და ინვესტორი. ორიგინატორების მხარეს სწორედ ძირითადად მაინც ფინანსური ინსტიტუტები არიან. თუმცა არაერთი მაგალითი ვნახეთ გლობალური ბაზრის შესწავლისას, როდესაც თვითონ კომპანიებმა, მსხვილმა კომპანიებმა ბაზარზე აქტიურად, ძალიან ეფექტურად გამოიყენეს ეს ინსტრუმენტი. რაც შეეხება ინვესტორების მხარეს, ძირითადად მაინც ინსტიტუციონალური ინვესტორები არიან, ვინც შეიძლება ამ პროდუქტით დაინტერესდეს. რაც შეეხება ზოგადად ვის მოუტანს სარგებელს, ან რის განვითარება შეუწყობს ხელს საქართველოში, თუ გნებოთ ამ კითხვაშიც გავაერთიანოთ. ცოტა უფრო ზოგადი კითხვა გამოვიდა, ანუ ბევრი სარგებელი აქვს ამ ინსტრუმენტს, რაც თან რთულია, მაგრამ თან ბევრი სარგებლის მომტანიც არის ამავდროულად და სჭირდება, ამიტომ კარგი ცოდნა, რომ კარგად მოხდეს, ეფექტურად მოხდეს მისი გამოყენება. აი სარგებელი, რადგანაც ვახსენე, ერთ-ერთი სარგებელი მაგალითად ის არის, რომ ვინც ორიგინატორებს შეუძლია ლიკვიდობა მოუტანონ, ალტერნატიული დაფინანსების წყარო გაუჩნდეთ. არამარტო ეს, არამედ თავისი თვისებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ფასიან ქაღალდს შეიძლება უკეთესი რეიტინგი ჰქონდეს, ვიდრე თვითონ ორიგინატორს. უკეთესი რეიტინგი ნიშნავს უფრო იაფ დაფინანსებას, ანუ შეიძლება ეს დაფინანსების წყაროები გაიუმჯობესონ. ეს საბოლოო ჯამში, ანუ ცოტა გლობალურად თუ შევხედავთ, ჯამში კაპიტალისტ ბაზრებისთვის იქნება სასარგებლო და მე კიდე უფრო თუ ზუმაუც გავაკეთებთ, მთლიანად ეკონომიკისთვის. გიორგი, ესაც დავამატებ, თუ შეიძლება, ანუ ცოტა კიდე უფრო გლობალურად თუ შევხედავთ, ზოგადად ეს ინსტრუმენტი შეიძლება მთლიანად ეკონომიკისთვის იყოს კარგი, აი განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ bank dominated ეკონომიკებში, სადაც ძირითადი ფინანსური ინსტიტუტები, საიდანაც ხდება დაკრედიტება, არიან ბანკები. აი თამთამ რაც ახსენე, ეს true sale სეკურიტიზაცია, როდესაც ხდება ამ პორტფელის გადატანა, თქვა, ცალკეულ ერთეულზე და ამ რისკს მთლიანად იღებს ეს ერთეული, რომელიც მე ამას კრავს, როგორც ფასიან ქაღალდს და საბოლოო და ამას ყიდულობენ ინვესტორები, ანუ რისკების დივერსიფიცირება ხდება ეკონომიკაში და აღარ არის ეს რისკები თქვათ ერთ კონკრეტულ ფინანსურ ინსტიტუტზე დამოკიდებული. მოკლედ, ბევრი დადებითი მხარე შეიძლება მოუწევნოთ ამ ინსტრუმენტს საბოლოო ჯამში. ჩვენ შეგვიძლია თუ არა ცალსახად თქვათ, რომ სეკურიტიზაცია არის ცალსახად ახალი საინვესტიციო ინსტრუმენტი. ალბათ. დიახ, ნამდვილად მithumetes ჩვენაირი ქვეყნისთვის, სადაც კაპიტალის ბაზარი ახლა ვითარდება, ნამდვილად მათ შორის თამაშის წესების, მე მგონი ესეა. კი, ნამდვილად ახალი საინვესტიციო ინსტრუმენტი. მე ალბათ ვიტყოდი, რომ ჯერჯერობით არ არის, მაგრამ აქვს პოტენციალი, თუ სათანადო მხარდაჭერის შემთხვევაში უბრალოდ აქვს პოტენციალი, რომ გახდეს, განსაკუთრებით აი როგორც ვახსენე, უფრო ინსტიტუციონალური ინვესტორებისთვის, ნაკლებად ალბათ ამ ეტაპზე საცალო ინვესტორებისთვის, თუმცა ინსტიტუციონალური ინვესტორებისთვის და ფონდებისთვის იგივე, რომლებიც და იქნებიან ბაზარზე, შეიძლება რომ ახალი საინვესტიციო შესაძლებლობა იყოს. ჩემი შემაჯამებელი კითხვა მაგას შეეხება. რა არის საჭირო საიმისოთ, რომ თათიას ახსნიდან გამომდინარე და გლობალური ტენდენციებიდან გამომდინარე, რაც ვზანეთ, რომ ესე კოპი-პეისტით პირდაპირ გადმოტანა, მათ შორის საუკეთესო პრაქტიკისაც წარმოუდგენელია, მაგრამ რა არის საჭირო საიმისოთ, რომ სეკურიტიზაცია უფრო აქტიურად დაინერგოს საქართველოში და უფრო მეტად დაგვანახოს თავისი საუკეთესო მხარეები, რომ მერე დაიხვეწოს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეს პროდუქტი პროგრესირებას განიცდის საბოლოო ჯამში და ეკონომიკა იქნება, რომელიც ჩაშლილად ინვესტორებში იქნება თუ სხვადასხვა კომპანიებში წარმოდგენილი, ბევრი ბენეფიტის მონახო. რა ნაბიჯებია ამჟამად გადასადგმელი? ალბათ ისევ ჩარჩო კანონმდებლობა, რომ ბოლომდე ეს თამაშის წესები დაიხვეწოს, ხო? დაკეთანხმებით, პირველი ნაბიჯი ნამდვილად უკაცრავად ეგ უნდა იყოს, სხვანაირად სხვა ნაბიჯების გადადგმასაც ალბათ აზრი არ ექნება, თუმცა ანუ ამ შემთხვევაში ალბათ იმისთვის, რომ განსაზღვროთ რა უნდა გავაკეთოთ, რომ წინ წავიდეთ, რა გვაფერხებს, მაგას უნდა შევხედოთ და რაც გვაფერხებს არის ერთ-ერთი ის, რომ ცნობადობა არის ამ პროდუქტის შესახებ დაბალი და ამაზე შეგვიძლია მუშაობის დაწყება, ასევე ინსტიტუციონალური ინვესტორები და ზოგადად ინვესტორები ვახსენეთ და აქ ამ მხარეს არის რაიმე ნაბიჯები გადასადგმელი იმისთვის, რომ მათი დაინტერესება გავზარდოთ. ამ კუთხით გამოყოფთი თავრობის და დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერის მნიშვნელობას, იმიტომ რომ აი გლობალური ბაზრის შესწავლისას გამოჩნდა, რომ წარმატებული ემისების უდიდესი ნაწილი რაიმე ტიპის სამთავრობო მხარდაჭერით ხორციელდება და ეს მხარდაჭერა ბაზრის განვითარებისთვის აუცილებელია. თათია, შეიძლება თუ არა ითქვას, რითაც თქვენ დაიწყეთ, როცა ახსენეთ USAID-თან პარტნიორობა კვლევიდან გამომდინარე, რომ რაღაც შემდგომი ნაბიჯები უკვე დასახულია პროექციის ან კონტურების დონეზე. ანუ არსებობს კვლევა, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, არის რაღაცა სამოქმედო გეგმასავით, რომ წაბიციოთ კიდევ წინ და ჩაერთვებიან თუ არა დონორები, მით უმეტეს არიან საქართველოში
პროექტები და პროგრამები, რომლებიც პირდაპირ მიესადაგება ამ თემაში ჩართულობის საჭიროებას. კი, მოგეხსენებათ გიორგი, რომ USAID და სხვა დონორები, BRD და ასე შემდეგ აქტიურად არიან ზოგადად საქართველოს კაპიტალის ბაზრის განვითარებაში ჩართულები. ეს კვლევა ზუსტად მაგალითია იმისი, რომ ამ მიმართულებით ყურადღება გამახვილებულია FI-ების მიერ და ამას აქვს მომავალში განვითარების პოტენციალი. შესაბამისად, სასახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის დასაწყისი ამ ინსტრუმენტის და ზოგადად კაპიტალის ბაზრის სწრაფი განვითარების საქართველოში. იმედია თქვენთან ერთად მოახერხეთ და მცირე დისკუსია შევიტანეთ დასაწყისში ამ თემის პოპულარიზაციაში, კვლევიდან გამომდინარე, რომელიც წინოვალი წარიმართა თქვენს პარტნიორ დონორ ორგანიზაციებთან და დაინტერესებულ საფინანსო თუ სხვადასხვა ეკონომიკურ სუბიექტებთან ერთად. ურმესი მადლობა მოგზანებისთვის, წარმატებას გისურვებ და მზადავართ ამ თემას ყოველთვის დაუთმოთ ეთერი. წარმატებები, დიდი მადლობა.